Cecilia Malmström, Samokmedo, Gegma Alexi Petriashvili, Sats, Tsarudgina, Shekhvedram, Mtavrobis, Kancelariashi, Shedga. Sashinao Sakmit, Eurokomisaris, Ganzkhadebit, Sakartvelom, Rigi, Motkhovnebi, Ukve, Daakmaqopila, Tumsa, Aris, Sakitkhebi, Razets, Mtavroba, Mushaoba, Unda, Gaagzelos. ჯერჯერობით ნაადრევია საუბარი იმაზე, თუ როდიდან დაიწყება საქართველოსა და ევროკავშირს შორის ვიზების ლიბერალიზაციის პროცესი, თუმცა დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ სამოქმედო გეგმა იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გაკეთდეს ან რა არის გაკეთებული ამ დრომდე ქართული მხარის მიერ. მიგრაცია, საზღვრები, კორუფციის მაჩვენებელი, ეს არის იმ საკითხთა ნუსხა, რომელიც სამოქმედო გეგმაშია შესული. ევროკავშირმა მსგავსი პროცედურა სხვა ქვეყნებთანაც გაიარა და გამოცდილება აჩვენებს, რომ პროცედურების წარმატებით დასრულების შემდეგ ჩვენ ლიბერალიზაციას ვთანხმდებით. თუ როდის დაიწყება ეს პროცესი საქართველოსთან, მთავრობის მიერ სამოქმედო გეგმის შესრულებაზეა დამოკიდებული. დღეს სამოქმედო გეგმამ შეუდგებით მის ასრულებას. ბუნებრივია პოლიტიკურ გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში, როდესაც ყველაფერი შესრულებული იქნება, გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება ერთ ცალსახად, მაგრამ ჩვენ ამ მხრივ უნდა მოახდინოთ დემონსტრირება იმისა, რომ ყველა ჩვენს წინაშე მდგარი ამოცანა, ვადებულება შესრულებულია და ვართ ერთგულები ამ ვადებულების.